მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ King Club-ზე, სადაც დებატი გვაქვს $1000, როგორც ხედავთ. აქ რაღაცები შეიცვალა. რაღაცა დაემატა აშკარად ივენთი. ხო, მოკლედ აღწერაში იქნება ჩემი პრომო კოდი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცემა 7% ზემოდან, ეს ერთი და იგივე ტიპი იქნება თავისთავად. არა, ეს ორი ტიპი იყო, მარტო ერთი და იგივე. ხო, 7% დაგემატებათ ნებისმიერ დეპოზიტზე და თანხის ჩარიცხვა შეგიძლიათ ნებისმიერი რაღაცით, ბარათით, სკენით, Binance-ით, კრიპტოთი, PayPal-ი, რავი, ბევრი რაღაცებია მოკლედ. როგორც ხედავთ, $2500 დანა ისე გვაქვს. და უნდა ავიდეთ 100,000-ზე რამენაირად ისევ. ამ ქულებსაც ისევ ვაგროვებ. კაი, მოკლედ დავიწყოთ ჩვენი ოპენინგი. მოდი ისე პროთი გაქვს სათანადოდ 3 ცალი, 5 ცალი გაქვს, იმიტომ რომ არაფერს არ აგდებს, იქნებ 3 ცალში დააგდოს. ოპა. 3 ცალში. დავაგდე? დავაგდე. კაი, ეხა უკვე ვიცი ჩემი ტაქტიკა. ჰანამი არ გვინდა, ვიცი და ერთ წამით ჰანამი არ მინდა. მინდა ეს, მაგრამ ორ ცალს გავხსნი. იმიტომ რომ ერთ ცალზე არ აგდებს, აბა ნახოთ ორი ცალი არსებობს. არა. ამაზე არ გაამართლა. კაი, მე ვიცი კიდე ერთი кейსი, რომელზეც შეიძლება გაამართლოს, აი ეს, სამი ცალი. არა. ეტყობა იმაზე გაგვივარდა, დამპალი. კარგი, მოდი Galactic Face-ი გავხსნათ. შეხედრები დავუგდიათ აქ ბოლოს. მაგრამ ჩვენ ვარ დაგვიგდებს დამპალი. კარგი, მოდი დაბლა ჩავყვეთ. რამე რაღაცა ისეთი გავხსნათ, რაც შეიძლება თვალში მოგვხვდეს. არაფერი მე დოპლერ ფაითი გავხსნათ ერთად. რაღა ფილტესტის მიგდებ, $35-ია. დამპალი. აბა ეს რა არის? აქ სულ გლოკს აგდებს, როგორც ხედავთ, $100-იანს. ნუ, კაი ხარისხიც დაგვიგდია. აბა ჩვენ რას დაგვიგდებს? გლოკი მინიმალური არის. რა ღირს? $118. შვენიერი, პროფიტია. კარგი. რაღაცა მგონია რომ ხელთათ მას აგდებს შენა, მოდი. ჩავიდეთ უფრო დაბლა. ეს ისო გაიაფეს, როგორც ხედავთ. მოდი გავხსნათ, რადგან გაიაფეს, შეიძლება რამე გაუვარდეს. დამიგდებს ორ დანას, აი ესე რო არის ორი ცალი. რაღაც იდიოტოა, უყურეთ. უყურეთ. გადადი, გიხვეწები, ვაიმე, გადასულიყო. რა გითხარით? აუ, არ და რა კარგი სიჩქარე ქონდა დაჭერილი და უცბად დაატონუზა მერე და დამპალია. მოდი გავხსნათ flip knife. არა, flip knife-ი დავაგდეთ, მაგრამ რა ღირს? $290. რაღაცა პროფიტებში ვართ ხალხო, თუ მეჩვენება. დღეს. რამდენი $186 დამჩა. მე ვიცი რასაც გავხსნი ახლა. Maelstrom-ი, Overtime-ი, Lady Luck-ი, ამ სამიდან რომელიღაცა უნდა გავხსნა. კაი, ესა მესა გადის ესა გავაკეთეთ. ესა მესა გადის ესა, ესა მესა გადის ესა. ანუ Overtime-ს ხსნით. დავაი. ესეთი $100 კი ღირს, მაგრამ მეტი შეგველო რა. 1000, ანუ რეალურად ეხლა რაც გავხსენით, იგივე თანხის დავაგდეთ, იმიტომ რომ $3500 გვაქვს. 29 დოლარად პირველივე რაც შეგვხვდება ისეთ ფასში, აი ეს silver bull-ი გავაცნოთ ერთი ცალი და გვეყოფა. გავაკეთოთ მერე აპგრეიდები. აპგრეიდები კი არა, ეხა მე ისეთ რაღაცას გავაკეთებ ხალხო. მე ხა იმ ყველაფერს გავყიდი, რაც მაქვს. რა თქმა უნდა, იმის გარდა. Select all. სად არის ჩვენი butterfly? ეს მოხსნათ. რამდენი დოლარია? 1056. 1061. მოიცადე რა წამოთ. შევდივართ battle-ში და ვაკეთებთ 1061 დოლარიან battle-ს. კიდია რა, upgrade. ესენი მოვნიშნოთ, ეს გავუშვათ, მინიმალური იყოს 20 დოლარი, მაქსიმუმი იყოს მოდი ჯერ 60 და ჩავუსვათ. Piece of luck-ი აღარ აგდებს, მაგრამ ჩავუსვათ ხა ჯანდაბას. პარაკორდი ჩავუსვათ. კაი, ესენი გვეყოფა. ეხა ზემოთ. 60-დან 180, ნუ 200-მდე. კაი, აქედან 1-2 ჩავუსვათ. მოდი, ნუ მეიჟორი აუცილებლად, Galactic Face-ი აუცილებლად და SK God-იც აუცილებლად. აი ამ სამიდან რომელი ჩავუსვათ? მოდი Lady Luck-ი ჩავუსვათ. Doppler Fight ხო ჩავუსვი? არა, Doppler Fight-ი არ ჩავუსვი. კაი, 400 დოლარი, 460 დოლარი კიდე შეგვიძლია რომ ჩავუსვათ ძალიან ჩვეულებრივად. ეს მინდა ნაიფი იქნებ დააგდოს ამან. მინდა ფლიპი? ფლიპი დაგვიგდო, აღარ დაგვიგდობს. მოდი სკელეტონი ჩავუსვათ. კერიგანა ჩავუსვათ და ეს. და კიდე გვაქვს რამდენი დოლარი? 54 დოლარიანი რამე შეგვიძლია ჩავუსვათ. მაგრამ მაგდენი რო არ გვაქვს. 55-მდე. არ მოგდის. 54-იანი გვინდა რამი. არა, max price-ი გვინდა ჩვენ 55 და minimum 50. არ გვაქვს არაფერი. 45. კი ბატონო, ეგერე. რამდენი კეისი გვაქვს? 15 რაუნდი გვაქვს. კაი, არაფერი არ გვინდა, ეგრევე გავუშვით. ან ვიგებთ, ან ვაგებთ. ჯერჯერობით ვიგებთ და ძალიან კარგად ვიგებთ. Piece of luck-ს გაუვარდა ესე. ოპა, გაუვარდა. იქითაც კაი დააგდო. მშვენიერი, დავაი, მიდი. მშვენიერი, მშვენიერი. კაია, დავაი, 2000-ზე ხო ავალთ. მედუზა რო დაგვიგდოს ახლა. აბა, აქ რა შვება? არაფერს. 62 დოლარი მაინც კაია. მიდი ამ გაისვალა მაინც ამას. კაი რაღაცეებს უყრით ხალხო. აი აქ თქვათ, მაინც კაია ფული ის გროვდება, ნაიფში რამე კაი ნაიფი დაგვიგდე. შენი და ორივეში ეს და. ოპა, სკელეტონი, აბა რა, 700 დოლარიანი, მიდი ვიგებთ, რამე არ გაუვარდეს ახლა გთხოვ. ლიჟბი რამე არ გაუვარდეს. 2000 დოლარს ვაჭველი ავწდებით. კაია, კაია. 300 დოლარი არაფერი არა, მშვენიერია. აი აქ რამე არ დაუგდო, არ გაგიჟდე. ვსო, ეგა, მოვიგეთ. 2000 დოლარზე მეტია. აი ესე რა დამთავროთ ვიდეო ხალხო, რო იცოდეთ ზოგადად. წამოიღო ზერონო 2500 დოლარი თუ ერა. არა, რომ მითხრათ რა. ანუ 5000 დოლარზე ავედი თუ არა. ეგრე, 2500 დოლარზე ისევ ავედით. ერთი ვიდეოდან, ანუ ჯამში 5000-ზე. დაალაიქეთ ეს ვიდეო ხალხო, აუცილებლად არხი გამოიწერეთ. აღწერაში ნოა ჩემი პრომოკოდი, რომელზეც თუ გადახვათ ნებისმიერ დებოზზე დაგიხსნათ 7%. ბეთლში დღეს ძალიან კარგად მოვჩით, აპგრეიდი არც დაგვჭირდა. აბა თქვენ იცით, მომავალ ვიდეომდე კარგად იყავით, პაკა.